მეგობრებო, დღეს კიდევ ერთ წრეს ვაკეთებთ ტყეში. ეს რა არის? აქამდე არასდროს მინახავს მსგავსი რამ. მე არ მგონია ეს ჩვეულებრივი. მოდი გავხსნათ. ეს არის სადაც ჩემი უდიდერი თავგადასავალი იწყება. ნახე ეს. აქ ცხოვრობდნენ ჩვენი წინაპრები. გამარჯობა მეგობარო, როგორ ცხოვრობ აქ ასეთ მძიმე დროში? რავი ჯიგარო, ვნადირობთ რა, ძირითადად დავდებთ მამონტებს ასე. მადლობ, საოცარია შენი დროის შესახებ სწავლა. მამუკა ისევ აქ არის? ის არის აქ უფროსი? ეგ არის ხო სვავს ჯორივითა ბიჭო, გაგვიშროს. სისხლი მოუტყან. ვინ იცის რა მომავალი გველის? ეს მომავალი სავსეა საოცრებებითა და უცნაური არსებებით. საინტერესოა როგორი იქნება მომავლის საქართველო. მოდი ვნახოთ. ბრო, აქ ისევ ის ამბავია. ქართული ოცნება, წადი! ქართული ოცნება, წადი! მგონი ჯობია ჩემს დროში დავბრუნდენე. აქ სიგიჟე ხდება. იქნებ ისევ დამჭირდეს. ვა, ჩემი, მაკი გაუხსნია ჩვენთან. წამო! შევიდეთ ჩათ! ეს რაღაც ახალია, მაგრამ პირადად მე მომწონს. დრო სწრაფად იცვლება, მაგრამ ზოგჯერ პატარა სიამოვნებები იგივე რჩება. საოცარია. წვნიანი ხორცი, სოუსები, ახალი ბოსტნეული. გემოები პირში ცეკვავენ. შაუთაუთი საეჭვოს ჰანგრიმენს და დანელიას დამსპონსორეთ ბიჭებო. ამას ვერ დაიჯერებთ. ხუთი ეშვებიანი ვეფხვი გამომეკიდა ჯუნგლებში. ისე მაგრად ვიბრძოლე, მგონი მაპატიეს. და იცი რა იყო ყველაზე გიჟური? ერთ-ერთმა ვეფხვმა ფოტო გადამიღო. სერიოზულად, მე GoPro მქონდა, ამან კი ტელეფონი ამოიღო და ფოტოებს მიღებდა. ჩვენს ტყეში გიჟური ამბები ხდება. ვიღაცამ აქ 24 საათიანი კამერა უნდა დააყნოს. მაინც არავინ დაიჯერებდა. კარგი ჩატი, ახლა გავდივარ, სუსველი ვარ. მალე შევხვდებით, გამოიწერეთ არხი, თითქმის 2K-ზე ვარ.